მოგესალმებით. ესე ის გადაცემა გაახალგაზრდობის საიდუმლო. მე კი მისი წამყვანი სალომე ვადაჭკორია გახლავართ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კანის დაბერებაზე და გამომწვევ მიზეზებზე. ჩვენი სტუმარია თბილისის დერმატოვენეროლოგთა ასოციაციის თავმჯდომარე, ჯანდაცვის სამინისტროს მოწვეული ოფიციალური ექსპერტი, დერმატოლოგი ბატონი სასა კობახიძე. დიდი მადლობა ბატონო სასა მოგზენებისათვის. Პირველ რიგში, ანუ ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, ჩვენ მუდმივად საუბრობთ დაბერებაზე, გამოწვევ მიზეზებზე, ყავდა სხვადასხვა სფეროს ექსპერტები და ნუ რა თქმა უნდა დერმატოლოგია არის ერთ-ერთი ყველაზე ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი დარგი, რომელიც შეისწავლის კანს, ხოლო კანი არის ის ორგანო, რომელიც ესე ვთქვათ პირველი ორგანო, რომელიც ჩანს, ანუ საფარველი და როგორც კი. კი, როგორც კი. რაღაც გარკვეული ასაკობრივი ცვლილებები არის პირველ რიგში შესამჩნევია ხოლმე კანზე. რა იწვევს რეალურად, აი ყველაზე მეტად კანის დაბერებას? როგორც აღვნიშნეთ, კანი არის ყველაზე დიდი, როგორც ზომით, ასევე წონით ორგანო. რომელსაც აქვს ყველა ფუნქციები, როგორც სხვა ორგანოებს, როგორც დაცვითი ფუნქცია, გამტარობითი, თერმორეგულაციის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძირითადად კანის მონაწილეობს ყველა პროცესებში და ყველა პროცესი ორგანოში მიმდინარეობს გავლენას ახდენს კანზე. და დაბერების, კანის დაბერებას იწვევს რასაკვირველი ასაკობრივი ცვლილებებიც და ძირითადად ყველაზე ესეთი მავნე ფაქტორებიც, გარე მავნე ფაქტორები ისეთი როგორც არის რადიაცია, ультраისფერი გამოსხივება. ადვილად რა ახსნათ აი ультраისფერ გამოსხივებაზე თავისუფალი რადიკალების წარმოქმნა არის ყველაზე თქვათ ისეთი რომელიც შესამჩნევი ხდება. უმრავლესობა როგორც კანი და ადამიანიც უმრავლესობა ძირითადად შედგება წყლისგან. ეს არის H2O ფორმულა, ყველა მიცი. და ультраისფერი გამოსხივების დროს ხდება ამ მოლეკულის დაშლა და წარმოიქმნება H და OH. აი ეს არის თავისუფალი რადიკალები, რომელიც იწყებენ აქტიურ მოძრაობას, ეჯახებიან და ამ დროს ხდება გარკვეული ცვლილება. ასევე არასწორი ზით არასწორი და დიდხანს გაროჯვა. არასწორად მოვლა იგივე ჰიგიენის წესების არ დაცვა და მრავალი და მრავალი ფაქტორი. ასევე ორგანიზმში ყველა შინაგანი პროცესი, რომელიც მიმდინარეობს და თუ პათოლოგია მიმდინარეობს, რომელიც შეიძლება დააჩქაროს კანზე მიმდინარე ასაკობრივი ცვლილებები. რაც ასაკი გვემატება, მით უფრო ნაკლებად მუშაობს იგივე ცხიმოვანი ჯირკვლები და კანის დატენიანება ნაკლებად ხდება. ამიტომ თქვათ, რაც ასაკი გვამატება, ყოველთვის უნდა ვიხმაროთ ესე როგორც წოდებული დამატენიანებლები. ეს კულტურას როგორც მამაკაცებმა, ქალბატონებმაც ძირითადად. აი, რა ასაკიდან რახან დამატენიანებელ შევეხეთ? მე მინდა და რომ მეკითხა, მე რა ასაკიდან არის რეკომენდირებული მოხმარება ამ დამატენიანებლების, ეგრეთ წოდებული? დაბადებიდან, რასაკვირველია, იმიტომ რომ დაბადებიდან უნდა მოვიხმაროთ, მით უმეტეს ბავშვის კანი წონასთან შედარებით უფრო დიდია, როგორც ბოზდილთან განსხვავებით. ამიტომ კანის დაზიანება აქ უფრო ძიმე ცვლილებებს იწვევს და მით უმეტეს ყოველი დაბანის დროს ხდება დეჰიდრატაცია და ამის დაბანის მერე ჯობია რომ ეხმაროთ დამატენიანებულ, რომელიც საკმაოდ ბევრი არის მოწოდებული უკვე საქართველოს ბაზარზე, როგორც აფთიაქებში, ისე კოსმეტიკურ სალონებში. ჩვენ საკმაოდ ხისტი წყალს ხმარობთ და ამიტომ უკეთესი იქნება ხოლმე რომ თქვათ, აი პატარა ბავშვები აბაზანაში ჩავუმატოთ ხოლმე ზეთი, მაგალითად არსებობს სპეციალური ზეთები, არსებობს ბავშვის ზეთები, რომელიც უმჯობესია რომ იყოს ერთი ჩაის ხო. თქვენ თვლით რომ, ანუ როგორც ესე თქვა ტრადიცია, მე ყოველთვის ვეკითხები ხოლმე ჩვენ სტუმრებს, რომ დაბერება არის ფიზიოლოგია, არა პათოლოგია? და აი როგორც თქვა სიჭაღაროეს რა? დაიწყება დაბადებიდან. ასაკურო როგორც კი გავჩვიდებით, იმის უჩვევა იწყება დაბერება და ამას ვერაფერი ვერ შეცვლის, ესეა დაწესებული და თუ გვინდა რომ უბრალოდ დიდხანს გამოიყურებოდეთ კარგად, ცხოვრების ჯანსაღი წესის უნდა მივდიოთ და რაღაც ელემენტარულ რჩევებს, რომელიც ძნელი გასაკეთებელი ნამდვილად არაა. დიახ, თქვენ ახსენეთ გამოსხივება, ანუ გულისხმობთ რა თქმა უნდა სისხივებს. ჩვენთან ქვეყანაში და მსოფლიოში კი ძალიან მოდაშია რუჯი.
Ай, როგორ თვლით, საერთოდ უნდა აუკრძალოთ, ან დაუშვათ, რა დოზით შეიძლება წელიწადში, ან დაუშვათ, რამდენი საათი დღეში? თვითონ აგრძალო არაფერს არ ვერს, პირველ რიგში, იგივე როგორც აი, სამწუხაროდ ეხლაც ხვდება პაციენტები, რომელსაც აქვთ ესეთი ხანდახან ექიმების მხრიდანაც აგრძალო არ დაიბან. Არ არსებობს დაავადება. Карцмонებთ არანაირ დაავადება არ არსებობს, როცა დაბანა არ შეიძლება. დაბანა ხო შეიძლება ყოფილიყოს. რა ხარ შეიძლება აგრძალვებს თვითონ ზეში არის ультраისფერი გამოსხივება სხვადასხვა სახის, არის A, B და C. ყველა ოზონის საფარი, რომელიც აკრავს დედამიწას, ის იცავს აი მავნეზე გამოსხივებას. რო არ არსებობდეს ეს ჩვენ დავიღუპებოდით. Რაც ოზონის საფარის შემცირებამ გამოიწვია თქვა იგივე ამ ფრეონების ხმარება, გლობალური დათბობა და ასე შემდეგ ბევრმა რამემ გამოიწვია. Უფრო მეტად ხდება ультраისფერი გამოსხივება ეს ბოლო პერიოდია და ამიტომ უნდა გვახსოვდეს, რომ თვითონ როგორც ესე ვთქვათ, რუსული რო ვეხმაროთ ეს ჯანსაღი როჯერს და როვე ზაგარ, ეგეთი რამე არ არსებობს. როჯი არის ტრავმა. როდესაც დავარტყავთ ხელს, კანი წითლდება, ხო? ეს არის დაცვითი რეაქცია. როცა ვიღებთ ზეს, კანი იღებს მუქფერს, მელანინის წარმოქმნაზე წარმოშობით და ამ დროს ეს არის დაცვითი რეაქცია და არა, თქვათ, არაფერი. ჯანსაღის მომტანი არ არის, მაგრამ ультраისფერი გამოსხივება აუცილებელია იგივე დ-ვიტამინისთვის და ელემენტარული წესების დაცვა თავს აგვაცილებს ბევრი მავნე ზემოქმედებისაგან და იგივე ნაადრევი დააბერებისგან. მაგალითად, უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც ეს ოზონის შრევა ხსენეთ, როდესაც მზე არის ზენიტში, მათ დროს პირდაპირ მოდის სხივი. როდესაც გვერდზეა, ხდება ოზონის შრეში გარდატეხა და უფრო ნაკლებად მოდის. ამიტომ თქვათ, იგივე 12-დან 3-მდე არ არის რეკომენდირებული. ელემენტარულად რო ავიღოთ, თუ თქვენი ჭრდილი თქვენზე მოკლეა, ამ დროს ეს იგი მზე ზენიტში, თუ საათი არ არის. ასევე არ არის საჯირო როჯის დროს წვეთები რო სველ კანზე მიიღება, იმიტომ რომ წვეთი ქმნის ლუპის პრინციპს და იმან წერტილოვნად ხდება კონცენტრირება ამ სხივის, რომელიც შეიძლება მავნეზე მოქმედება გამოიწვიოს. უკეთესია რომ სითხეები მიიღოთ ხოლმე და არა ალკოჰოლური სასმელები. როჯის მიღების დროს ერთხელ ხდება გაუწყლოება, ამ დროსაც აუცილებელია მზის დამცავი ეგრეთ წოდებული როჯისთვის კრემი, ფილტრი. რამდენია გვირჩევთ, იმიტომ რომ ყოველთვის ფიქრობთ, რომ მეტია. არსებობს ძალიან ადვილი სისტემა, არის 4 ტიპის სკანერი. პირველი არის ციტური, მეორე ღიაფერის თვალები, ღიაფერის თმები, მესამე უმრავლესობაც ვართ, თქვათ ქართველების. მეოთხე არის შავი ფერის თმები, შავი ფერის თვალები. რაც უფრო პირველი ტიპის ციტურზე, აუცილებელია რომ ვიხმაროთ მინიმუმ 30 ნომერი ხოლმე, ესეთი აღნიშნული ევროპული სტანდარტი SPF, Sun Protection Factor, რომელიც ძალიან ადვილად ის თუ დამწრობამდე შეგვიძლია 5 წუთი ხმარება, 5 წუთი ყოფნა ზეზე, თუ ან თქვათ 10 ნომერს ვიხმართ, 50 წუთი შეგვიძლია. თუ 20 ნომერს ვიხმართ, 100 წუთი შეგვიძლია. ა უწერია ამათ რომ წყალგამძლეა, მაგრამ უმრავლესობა არ არის წყალგამძლე, რამ უნდა გვეზარება, რამდენჯერ ჩავალთ ამოთ, ისე ხელახლა უნდა წავალოს. საბედნიეროდ ახლა გამოშვებულია როგორც სპრეების სახითაც, იმიტომ რომ თქვათ მამაკაცებს ქართ საკუთრებით ქართულ მამაკაცებს ეზარებათ ხოლმე და სპრეის სახე უფრო მისაღებია. ამ შემთხვევაში ბავშვებისთვის მინიმუმ 50 ნომერი და თუ ქერავართ დასაწყისად მინიმუმ 20 ნომერით უნდა დავიწყოთ და მე უკვე შეიძლება ნაკლები ნომრის ხმარება. თვითონ როგორც ესეთი სითხეს არ შეიძლება კონდეს 10 ნომერზე ზემოთ, ამიტომ ზეთი და სითხეს რომელსაც აწერია 20 ნომერი ნაკლებად სანდოა, ჯობია გამოიყენოს ცნობილი ფირმების და რაც შეიძლება ნაკლები კონსერვანტები და ოდორანტები და ზეთების ხმარება, იმიტომ რომ ასევე თქვათ რეაქცია შეიძლება გამოიწვიოს. Арც არის რეკომენდებული სუნამოს ხმარება გაროჯვის დროს, იმიტომ რომ შეიძლება ამანაც რეაქციაში იგივე ბერგამოტის მჟავა არის, ესეთი რომ სუნამოებში შეძის ისიც იწვევს. უნდა გვახსოვდეს, რომ თქვათ თუ ვიღებთ რამე პრეპარატებს, თქვათ იგივე ჩასახვის საწინააღმდეგო გვაბებს ქალბატონები რო ხმარო, ამ დროსაც არ არის რეკომენდებული გაროჯვის მიღება. ალბათ არავინ არ იცოდა პირველად გაიგეს თქვენ.
ფერმაიცის უწერია კიდევაც, ასევე ანტიბიოტიკების ჯგუფები არის, რომელსაც იგივე ტეტრაციკლინის ჯგუფის პრეპარატები, რომლის დროსაც არ არის მიზანშეწონილი გარუჭის მიერ. და ფოტოტოქსიური წამლები ძალიან საკმაოდ არის ჯგუფი და ჯობია რომ თუ პერიოდულად ვიღებთ რაღაც პრეპარატს, უთხრათ რომ თქვენ კონალექიმს რომ აპირებთ გარუჭის მიღებას და ხო არ არის რამე წინააღმდეგ ჩვენ. და ამ ინფორმაციის მოძიება ისედაც ადვილია. თუმცა 30 და პლუსის შემთხვევაში მოხმარების შემთხვევაში მე ამ დამცავ საშუალებას გულისხმობ, ძალიან რთული არის რუჯის მიღება. თვითონ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ იცავს რუჯს მიიღებთ, იმიტომ რომ ატარებს იმ სხივს, რომელიც რუჯავს. არ ატარებს იმის ხევს, რომელიც მავნეზე მოქმედა. 30 ნომერის უფრო მეტი დრო დაგეხარჯება თუ კი ბატონო, მაგრამ აი იგივე თქვა თქვენი რვა ვიღოთ, თქვენ 20 ნომრიდანაც შეგიძლიათ დაიწყოთ უპრობლემოდ. მე შეგიძლიათ როგორც კი ოდნავ შეი მოხდება ცვლილება, შეგიძლიათ რომ მე ჩამოხვიდეთ. ამიტომ ჯობია მეტი დრო დახარჯოთ. საინტერესო იყო ძალიან ჩემთვის, მე დასასვენებლად ვიყავით ეგვიპტეში და ქართველები ხშირად მიდიან ხოლმე საზღვარგარეთაც და იქ არის აბსოლუტურად სხვა, ასე ვთქვათ, დღე, ანუ დღე არის განსხვავებული, მაგალითად თუ ჩვენთან აქ 12 საათზე არის მზეზენიჩი, იქ რო გავდიოდი და უშუალოდ 8 საათზე უკვე იყო მზეზენიჩი და ეს მივხვდი უკვე წამოსვლის ხანს და ძალიან დამწვარი ვიყავი თან ამ ყველაფერთან ერთად. ნუ მეგონა რომ ამ დროს არ იყო მავნე. იმიტომ რომ ეკვატორისკენ იყავით უფრო. უფრო ახლოს და ამიტომ. ესეც ჩვენს მაყურებელს. რაც შეეხება დაუშვათ დაბერება ერთი მხარე მავნე ზემოქმედების, კიდევ რა მავნე ფაქტორები შეიძლება აღმოცენდეს, ასე ვთქვათ, გადაჭარბებით მზის აბაზანების. პირველ რიგში და ეს რაც არის, ეს არის რკანის პათოლოგიები. იგივე რაც ყველამ იცის უკვე ეს მელანომის შესახებ, ეს კანის სიმსივნე არის, რომელიც საკმაოდ სწრაფად მიმდინარეა და პრინციპში ხალების გენებისაც მიდრეკილება აქვს, ყოველთვის დაკვირვებით უნდა იყოს, არსებობს შეფასების კრიტერიუმი, რომელიც ძალიან ადვილი არის, ყველამ შეუძლია რომ იცოდეს, ეს არის A B C D E. ანიშნავს ასიმეტრიას. ამიტომ თუ ხალის სიმეტრიულობა დარღვეულია ამ შემთხვევაში, ჯობია რომ მეკითხოთ ეგ ამ B ნიშნავს ბორძიურს, ანუ კიდეები თუ დაკლაკნილია. ანუ ეს საშიშია. C ნიშნავს colors, ანუ ფერი, თუ სხვადასხვა ფერია. D, რაც ყველაზე მთავარია, არის დიამეტრი 6 მმ-ზე ზემოთ თუ არის, ჯობია რომ ეგ იმ გასინჯოს. და E არის ევოლუცია, რომ იყოს სხვანაირი, გახდა სხვანაირი. და ადამიანმა 6 თვეში ერთხელ თქვათ ორი სარკის პრინციპით შეუძლია თვითონ დაათვალიეროს ყველა ხალი. წელიწადში ერთხელ მაინც ჩვენ ვაკეთებთ პროგრამას ხოლმე, როდესაც უფასო გასვენჯები არის. ამაზადაც შეუძლიათ მოგვაკეთონ ხოლმე სპეციალური აპარატი. სტარდება ეს მოყოლა. სხვადასხვა კლინიკებში, იმიტომ რომ ეს უფასო გამოკვლევა სხვადასხვა კლინიკებში სტარდება ხოლმე და ეხა მომავალ წელსაც ჩატარდება, ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ინფორმაცია გამოქვეყნდება და ეს არის სპეციალური აპარატები, დერმატოსკოპები, რომელთაც უკვე ხდება შეფასება საშიში არის ნამდვილად თუ არა. ჯობია დრო დახარჯოთ, რომ შეცუხდეთ, რომ რამე არ გაიპაროს. ვიდრე შეიძლება არც ერთი არ იყოს, ნახა რო გითხრათ, თვითონ აღმოჩენის ხარესხი ძალიან ცოტაა, ვინც მოაკითხავს ხოლმე, არ არის ძალიან მაღალი და ეს იმაზე მეტყველებს, რომ ხალხი მაგ უკვე დაიწყო დაკვირვება თავის განზე და შედარებით უფრო დროულად ხა. და როგორც ვიცი, ესე ვთქვათ, თქვენ ახსენეთ, ძალიან ღია ფერი სკანი და ციტური თმა არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი. საკურველი. რაც უფრო დროს უფრო მეტი შანსია პათოლოგიების. კი ბატონო, კი ბატონო, რაც უფრო ღია ფერი საერთოდ მეტ უფრო მეტად ხდება შთან თქმა. და ვთქვათ კიდე რამინდოთ და ამასთან დაკავშირებით ხოთ. არის კიდე ზოგიერთი კანის დაავადება, რომელიც დროსაც საერთოდ არ არის მიზანშეწონილი გარუჯის. მაგრამ თქო ალბინოსი ვერ მიიღებს ვერასოდეს. გარუჯო. ასევე რო გამიგია მზის ალერგია. ესეთი. არსებობს ესეთი რასა, მაგრამ ძირითადად ხოლმე რაც ახსენე ცუნამოების ხმარების დროს ან გადაჭარბებული დოზის ხმარების დროს და ზოგს მართლა ესეთი ფერის კანი ახლა მიდრეკილება, რომ შეიძლება ტემპერატურული რეაქციაც მივიღოთ ხოლმე და
ის დარტყმაც რაც არის, ეს არის თერმალურ დარტყმაზე და ანუ როგორც კი დავახსენეთ, არა მარტო ულტრაისფერია, ინფრაწითელიც არის მზის სხეულში და შეიძლება თერმალური დამწვრთნელიც მიიღოს. თუმცა საინტერესო ხომ ახლა მაგალითად ჩვენთან შავი ზღვის პირეთში, ბათუმში, ქობულეთში, ძირითადად საღამოთი გვიანობამდე ხდება ღამის კლუბებში გართობა, იქ ალკოჰოლის მიღება და შემდეგ უკვე ძირითადად ეს გვიან გაღვიძებული საზოგადოება 12-დან იწყებს რუჯის მიღებას და ვუთხრათ, რომ ეს არის ძალიან მაუნებელი. Ну, раз аккура, როცა მზეზე ნიჩენ, ამდენ ტარგეტში და თან აქვს ამას კუმულაციური ეფექტი, შეიძლება პირველ წელს, მეორე წელს არაფერი არ იყოს. და რამოდენიმე წლის მერე, როდესაც იქნება ან თქვა ეს ახალგაზრდები ახსენეთ 50 წლის, როცა მოინდომებ რომ კონდეთ კანე ისე ისეთი სავი და უკვე ამაზე ახალგაზრდა დაჭირდება თქვა. ასაკობრივი ცვლილებები, რომელიც ძალიან შესამჩნევია ხოლმე, ერთ-ერთი თქვენს დამეთანხმებით არის ლაქები, რომელიც შემდეგ უკვე კი ძალიან რთულად ცირდება და რასაკვირველია იგივე ნაოჭების წარმოქმნას ახსენეთ, ლაქები, ეს აქტინიკური კერატოზი ქვია, ეს აქტინოს არის ბერძნულად მზე და იქიდან არის წარმოშობილი ესა და შესაძლებელია რომ აი აქტინიკური კერატოზი პირდაპირ გარდაიქმნას კანის სიმსივნეში. ამიტომ ყოველთვის ყურადღებით. თუ რაიმე უცნაურ შევამჩნევთ, აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს. გადაცემაში სარეკლამო ჭრის დროა, დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. მითხარი და დავიწყებ კიდე.